ტიპებს ახალი ელემენტები შეემატება, ახალ ფერს შეიძენს და თბილი სელებს ჯანსაღი ცხოვრების წესისგენობიცგებს. Ucheulo concerti teatraluri regizoris de musicosebis monatzileobit chasaber sakravta mesame saertashevisov festivalis organizatorebma tsnobili kompozitorebis natsarmebebze zgaprebis da igavebis tkhoba gadatsqidas. Marjanishvilis teatrshi Sensensis tskhovota karnavalis shesrulebis dros regizori Levan Zuladze saintereso ambebs moqveba. Gansakhovebuli formis musikaluri sagamos detalebze Liza Tsitsishvili giambovt. Misgan nagemni kursikni mardni ulomesobas ukeben dardit. Schwas mostont Mrs. Lieri Burtwima, Klausro Maktos, Aprikis Mitsas, Mainz Armindarum Lom. Levan Zuladze Marjanishvilis teatris scenaze tsvolota samqaros tavisebulebs musikis tanhlebit guyambobs. Ambobs rom scenaze gansakutrebit moridebulia da sakutartavs ert rigit jariskatsats ki adarebs. Chasaber instrumenta festivalis damputznebelma Levan Tsadadzem rejisors mistvis uchveulo da rtuli misia daakisra. Ასე იქცა იგი მუსიკოსებთან ერთად სენსანსის ცხოვოთა კარნავალის ერთ-ერთ მთავარ პირად. ვხვდებით ტექსტ სამ ნაწარმოებში, სამ სხვადასხვა ნაწარმოებში, რომელშიც გათვალისწინებულია მუსიკალური ნაწარმოები შერჩეული, რომელშიც გათვალისწინებულია რაღაცა პატარა ტექსტი და ძალიან საინტერესო და ძალიან სახალისო და კარგია, რომ ზოგიერთ არჩეული ხალხის მუსიკას თოცა ეხები. Musicosebii საკუთარი ინსტრუმენტების მეშვეობით თითქოს სხვადასხვა ცხოველებს განასახიერებენ და მათ ემოციებს, განწყობასა და შეგრძნებებს გამოხატავენ. Მე განვასახიერებ ამჯამად სპილოს. Ხო, რა თქმა უნდა, კონტრაბასი ძალიან შეესაბამება ამ ხმოვანებით ამ ცხოველს და მე მგონი მაყურებელიც დარჩება კმაყოფილი. Ძალიან საინტერესო პროგრამა იქნება წარმოდგენილი. Მე ძალიან მიხარია, რომ ვკრავ ჩემს მეგობართან ინო გოტაძესთან ერთად და ჩვენ საპარალელ ორკესტრთან ჯორჯიან სიმფონიეტასთან ერთად ასევე ჩასაბერები და რომ ძმებო ძალიან საინტერესო პროგრამაა და შესაბამისად კარგი კონცერტი უნდა იყოს. Chasaber instrumenta საერთაშორისო ფესტივალი ქართული სვენელს უჩვეულო კონცერტზე ეპატიჟება. Უცხოელი და ქართველი მუსიკოსები ერთ ციფრზეში გაბუნიას, პროკოფიევისა და სენსანსის ნაწარმოებს შეასრულებენ. Შუა ქეიბში და ხარკოვში თვალი ჩამიგდა შემანონმა. Საინტერესო ზღაპრებისა და იგავების თხრობა მუსიკის მეშვეობით ფესტივალის ერთგვარი სიახლე და ექსპერიმენტია. Ეს არის ზღაპრების საღამო. Ai să dau arcul tău idam, am concert. Primul e cu Dvorjakis Sagamo, trebuie să ne bazăm pe Rebis Sagamo, da? Hvalik ne bazăm pe Rebis Sagamo. Ai să dau concert, e cu Rebis Sagamo. Am trăbeli, bat în Leon Tulaze, am zis, ai că e extra, am zis, am mutat, mi-a zis, am mutat, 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 Chasaber sakravta საერთაშორისო ფესტივალი თბილისში მესამედ იმართება. Ტრადიცია არც წელს დაირღვა და სამდღიან მუსიკალურ დღესასწაულზე ისეთი ნაწარმოებები შეირჩა, რომელიც საქართველოში აქამდე არ შესრულებულა.